რომ პოლიტიკური საბჭო არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მთავარი გადაწყვეტილების მიმღები ორგანო, ეს არის სათათბირო ორგანო და ამიტომ შიდა პარტიული დემოკრატიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა გადაწყვეტილება განვიხილოთ სწორედ პოლიტსაბჭოს ფორმატში. ამიტომ შევიკრიბეთ დღეს და ასევე ჩვენ გვეგმავთ 8 ივნის რომ ჩავატაროთ ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, ერთგვარი პრეზენტაცია, სადაც იქნება ასევე პარტიული ყრილობის ნაწილი, სადაც უნდა მივიღოთ გადაწყვეტილებები, მათ შორის თავმჯდომარესთან მიმართებაში, ისევე როგორც პოლიტიკური საბჭოს თავმჯდომარესთან მიმართებაში და რა თქმა უნდა ამ საკითხებზეც, ისევე როგორც სხვა სიახლეებზეც, რომელსაც ძალიან მალე მოისმენს და დაინახავს საზოგადოება. შევიკრიბეთ დღეს, რათა მივიღოთ გადაწყვეტილებები. რამცხილებას რაც შეიძლება დაკავშირდება 8 ივლისს გვექნება ძალიან მნიშვნელოვანი პრეზენტაცია, რომელსაც ასევე ექნება პარტიული ყრილობის ელემენტი, სადაც იქნება გადაწყვეტილებები მიღებული მათ შორის თავმჯდომარესთან მიმართებაში. იცით, რომ ლევან ხაბეიშვილმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ შესთავაზოს ერთიან ნაციონალურ მოძრაობას, რომ იყოს პოლიტიკური საბჭოს თავმჯდომარე. მე მექნება პასუხისმგებლობა, რომ არჩევნებში შევიდეთ ჩემი ხელმძღვანელობის და ჩემი თავმჯდომარეობის პირობებში. ეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა, რაც, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ ისეთმა წარმომადგენლობითმა ყრილობამ, როგორცაც ჩვენ ჩავატარებთ 8 ივლისს, სწორედ ამ ფორმატმა განიხილოს და იმედი მაქვს მათი მხარდაჭერის შემთხვევაში და რაც შეეხება კონფიგურაციებს, იცით, რომ არსებობს ბრიუსელის ოპოზიციური ერთობის დეკლარაცია, რომელსაც ხელი მოაწერა მათ შორის ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ ხუთ სხვა ოპოზიციურ პარტიასთან ერთად. ჩვენ არაერთხელ განვაცხადეთ, რომ ჩვენ ვთვლით ძალიან მნიშვნელოვანია ეხლა ამ გადამწყვეტ რეფერენდუმად ქცეულ არჩევნებში, რომ იყოს საერთო ოპოზიციური ფრონტი. ამიტომ ეს რამდენიმე დღეც მზად ვართ, რომ გავაგრძელოთ ყველა ძალისხმევა მიმართოთ იქით, რომ ეს ერთობა შედგეს, თუმცა თუ სხვა პარტიების და პოლიტიკური ლიდერების გადაწყვეტილებით პარტიები შევლენ არჩევნებში არსებული კონფიგურაციით, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა შევა არჩევნებში გასამარჯვებლად, შევა 5 ნომრით, როგორც ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ჩვენი პარტიული და რეგიონული ინფრასტრუქტურით, რომელიც აღიარეთ, რომ ყველაზე ძლიერია ოპოზიციურ ველზე. მაგრამ მიუხედავად კონფიგურაციისა, რა თქმა უნდა, ჩვენ გეგმავთ სიახლეებს და ვაპირებთ, რომ საქართველოს მოქალაქეებს შევთავაზოთ ბევრი სიახლე, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ამ გადამწყვეტ არჩევნებში. ჩვენთვის მთავარია გამარჯვება და მათ შორის შიდა პარტიულ სტრუქტურებში იმგვარი კონფიგურაციის არსებობა, რომელიც საუკეთესო ფორმაში შეიყვანს ჩვენს პარტიას და თუ იქნება გამსხვილება მთლიანად ოპოზიციას ამ რეფერენდუმად ქცეულ არჩევნებში. და ვთვლით, რომ მათ შორის დღევანდელ პოლიტსაბჭოზე, ისევე როგორც 8 ივლისის პრეზენტაციაზე, რომელსაც ასევე ექნება პარტიული ყრილობის ელემენტი, სწორედ ამ გადაწყვეტილებების მიღება მოხდება. ოპოზიციურ პარტიებთან გადაწყვეტილება შედეგისა, რომ სხვა პოლიტიკურ პარტიებთან თუ მიდის მოლაპარაკებები, იგივე გაერთიანებით და აი ვაიქი შეიძლება გავიგოთ. ვფიქრობ, რომ ამას უპასუხეთ ერთიანობაზე ბრიუსელის დეკლარაციის ყველაფერს რაც გავაერთიანებს, იმიტომ რომ დღეს ყველაზე მნიშვნელოვანია საერთო ფრონტის შექმნა რეჟიმის წინააღმდეგ, რომელსაც ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები მოიხსენიებენ როგორც 8
რუსულ ჰიბრიდულ ოპერაციას ქართველი ხალხის წინააღმდეგ და იმისთვის, რომ საქართველომ დაკარგოს ევროპული არჩევანი. ეს არის მოცემულობა და ჩვენ ადეკვატურად უნდა ვუპასუხოთ ამ მოცემულობას. რაც შეეხება ეუთოს, იმიტომ რომ არსებობს, ხახო, მოდით ვიყოთ ძალიან რეალისტურები და კიდევ ერთხელ ვიმეორებ ადეკვატური მოცემული სიტუაციის. წითელი ხაზი ჩემთვის და ვფიქრობ ყველა პროდასავლური პარტიისთვის უნდა იყოს ივანიშვილის რეჟიმის დამარცხება. რეჟიმის, რომელსაც რუსულ ჰიბრიდულ ოპერაციად აფასებენ საქართველოს საერთაშორისო პარტნიორები ქართველი ხალხის ევროატლანტიკური არჩევანის წინააღმდეგ. აი ეს მოცემულობა, ეს რეფერენდუმია და ჩვენ უნდა ვიყოთ ადეკვატური და პასუხისმგებლიანი ჩვენს გადაწყვეტილებებს. ტიკა, პარტიიდან მისწავით. პარტიიდან მისწავით, მაგათთვისაც არ მოწოდა ხო ბეშვი და ამის გამოწავით. აი ამ ხალხისთვის თუ არის კარიღია და თუ გაგულაპარაკება რომ დაბრუნდეს. არა სერიოზულია პირდაპირ გეტყვით, არა სერიოზულია პიროვნულ სიმპატიებსა და ანტიპატიებს საუბარი მაშინ, როდესაც წდება ქვეყნის ბედი. ჩვენ ყველა უნდა შევძლოთ რომ გადავაბიჯოთ პიროვნულ სიმპატიებს, გამოვიდეთ პარტიული პრიზმიდან და პოზიციებიდან და უნდა დავაყენოთ ქვეყნის ინტერესი უპირველეს ადგილზე. ამას აკეთებს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ამ ინტერესით და ამ მოტივით ვიყავით და ვართ ჩვენ ნებისმიერ მოლაპარაკებებში ერთობაზე და ეს ინტერესი გვექნება ჩვენ მათ შორის მაშინ, როდესაც შევალთ არჩევნებში, მიუხედავად იმისა, თუ რა გადაწყვეტილებებს მიიღებენ სხვა პოლიტიკური ინტერესები. ანუ რომ მოიდომა დაბრუნდებიან პარტიაში? ბატონო, ანუ რომ მოიდომო წასულება დაბრუნება დაბრუნებიან პარტიაში. ყველაფერი შესაძლებელია და ყველაფერი უნდა იყოს შესაძლებელი ივანიშვილის დასამარცხებლად. ეუთოს რაც შეეხება რეაქცია კონდათ, როდესაც საქართველოს ხელისუფლება არ დაუჭირა მხარს საქართველოს ტერიტორიებიდან რუსული ჯარების გაყვანას და ზოგადად რა პოზიცია დააფიქსირეს თუ იყო ამაზე საუბარი? შეუძლებელია რაიმე გამამართლებელი სიტყვები მოიძებნოს, თუნდაც მათი მხრიდანაც კი იმისთვის, რომ ეუთოს საპარლამენტო ასამბლეაზე მნიშვნელოვან საერთაშორისო დოკუმენტში, რომელიც არის ბუქარესტის დეკლარაცია, ივანიშვილის პარტიის წარმომადგენლები ენიჭნებიან და მხარს არ უჭერენ დეკლარაციას, რომელიც აღიარებს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და რომელიც მოითხოვს რუსეთის მხრიდან მოხდეს საოკუპაციო ძალების გაყვანა საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან. ეს არის ქვეყნის ღალატის ტოლფასი და ამას უბრალოდ ახსნა არ აქვს და ვერც ექნება. ასევე ერთი გასათვალისწინებელი ფაქტი არის ის, რომ ამ დეკლარაციაში აისახა ღრმა წუხილები იმ ანტიდემოკრატიულ და ანტიევროპულ ნაბიჯებთან დაკავშირებით, რასაც დგამს ივანიშვილის ხელისუფლება, მათ შორის რუსული კანონის მიღების სახით. და რეალური მიზეზი გახდა ის, რომ მაკა ბოჭორიშვილმა და ნიკა სამხარაძემ ივანიშვილის პარტიის წევრებმა დათმეს ქვეყნის ეროვნული ინტერესები იმისთვის, რომ დაეცვათ ივანიშვილის პრორუსული ხელისუფლება და პარტიული ინტერესი. დააყენეს ივანიშვილი და პარტია ქვეყანაზე და ქვეყნის ეროვნულ ინტერესებზე, ტერიტორიულ მთლიანობაზე და სუვერენიტეტზე მაღლა. აი ეს არის სწორედ ღალატის ტოლფასი. უმძიმესი რეაქცია ჰქონდა, ბუნებრივია და უმძიმესია ზოგადად ივანიშვილის პარტიის წევრების მდგომარეობა საერთაშორისო ასპარეზზე. მინდა გითხრათ სრული პასუხისმგებლობით, რომ მათ აღარ მიესრულებათ არც ერთ საქართველოს საერთაშორისო პარტნიორთან, იმიტომ რომ ყველა ძალიან კარგად ხედავს, რომ ისინი დღეს რუსეთის დავალებებს ასრულებენ და ეს აისახა მათ შორის რეზოლუციაში, სადაც წერია, რომ ივანიშვილის ხელისუფლება არის რუსული ჰიბრიდული ოპერაციის ტოლფასი ქართველი ხალხის ევროპული ნების წინააღმდეგ და რომ ისინი მოქმედებენ კრემთან შეთანხმებით არ ხელშეწყობს. სადავო ჩანაწერი, რასაც საბაბად იყენებდა ივანიშვილის პროპაგანდა იმისთვის, რომ ხარი არ დაეჭირა რეზოლუციისთვის, რომელიც მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, სუვერენიტეტს და მოითხოვს საოკუპაციო ჯარების გაყვანას ჩვენი ქვეყნიდან, ეს საბაბი მათ გამოეცალათ მას შემდეგ, რაც ჩემი ინიციატივით მოხდა ამ ფორმულირების დეკლარაციიდან ამოღება.
და გაცხადდა, რომ რეალურად ივანიშვილის პარტიის წევრებმა დეკლარაციას მხარი არ დაუჭირეს, იმიტომ, რომ მათ ქვეყნის ინტერესზე მაღლა დააყენეს ივანიშვილის ინტერესი. ირაკლი ყობახიძე აღარც ამერიკის შეერთებული შტატების დამოუკიდებლობის დღისადმი მიუძღვნილ ღონისძიებაზე არის სასურველი სტუმარი და სპიკერი და აღარც იმ ღონისძიებაზე, რომელთაც ხალხი შეეგება ჩვენს ეროვნულ ფეხბურთის ნაკრებს. ეს მეტყველებს იმაზე, რომ ქვეყნის შიგნით, ისევე როგორც ქვეყნის გარეთ, ირაკლი ყობახიძე და მისი პოლიტიკური პატრონი ბიძინა ივანიშვილი არიან სრულიად დისკრედიტირებული და მათ აღარ აქვთ არც პარტნიორების და არც ქართველი ხალხის ჯდობა. ამავე თემაზე მიდა, ირაკლი ყობახიძის განცხადებაზე მიდა, ამერიკის შეერთებულ შტატებთან ირაკლი ყობახიძე და პოლიტიკის დამკვეთი, რომელსაც ის აჟღერებს ბიძინა ივანიშვილის სახით, ღიად ანტიამერიკულ და ანტიდასავლურ პოლიტიკას აწარმოებენ, რაც გამოჩნდა მათ შორის ეუთო საპარლამენტო ასამბლეაზე ბუქარესტში. ურთიერთობების გადატვირთვა ნამდვილად მოხდება ახალი ხელისუფლების პირობებში, რომელიც არამხოლოდ აღადგენს ურთიერთობებს, არამედ სხვა ნიშნულზე გადაიყვანს და საქართველოს შეძლებს, რომ მიიღოს ისეთი სიკეთეები, როგორც არის უვიზო მიმოსვლა ამერიკის შეერთებულ შტატებთან, გაღრმავებული ეკონომიკური და სავაჭრო ურთიერთობები და დამატებითი ფინანსები თავდაცვის ნაწილში საქართველოს საჭიროებების გაფინანსებაში. დემოკრატია და ხალხის ნება აშინებს მხოლოდ დიქტატორებს და აშინებს მხოლოდ ავტოკრატებს და სწორედ ავტოკრატად ჩამოყალიბდა ბიძინა ივანიშვილი, რომელსაც აშინებს საქართველოს მეგობრების პოზიციებიც და რაც მთავარია საკუთარი ხალხის პოზიციები და ხმა. ამისთვის აუცილებელია, რომ შევცვალოთ ხელისუფლება და ძალაუფლება კვლავ დაუბრუნოთ პროევროპელ დასავლელ ქართველ ხალხს, რომელთა ნებითაც შემდეგ არამხოლოდ აღდგება ურთიერთობები დასავლეთთან და ამერიკის შეერთებულ შტატებთან, არამედ გადავა კიდევ უფრო ახალ, მჭიდრო ურთიერთობის ნიშნულზე. მადლობა.